Camarju, pirul rikshi madloba minda ca da uchado chem serdgul magurebas. Da unish noisram chem sarts bolu samdreshi oras meti axali camunzari miemata. Es sheidle bas khoarche bistis unish nolo cipri igos magram iseti ganvitareba diarkhistvis rogorit chemi gakhlot sakmaot kargia. Sakme imashia rom rats upro meti camunzari khav sarts rats upro meti nakhvebi aks videoebs. Mitu pro popularul ხდება ეს არხი, mitu pro metadamians, სხვა ადამიანს თავაზობს ამ ვიდეოებს და ისინიც იგებენ რაღაც ახალს თავისთვის. Ამიტომ კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას და ჩემს მანტრას გავიმეორებთ. Თხოვთ, დასვათ ლაიქები. Დაწეროთ მინიმუმ 7 სიტყვიანი. Ეს ახალი წესები აქვს YouTube-ს, არ ითვლება გულების და ლაიქების დასმა მხოლოდ და რაღაც სიმბოლოების დაწერა კომენტარებში. Minimum 7 სიტყვიანი კომენტარი მაინც უნდა დაწეროთ, ну, რაღაცას მოიფიქრეთ. Და რაც უთავარია, ძალიან გთხოვთ, ну, ჩამოტვირთავთ ვიდეოს და ну, გაავრცელებთ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში. Მაგალითად, ჩემი ვიდეოები მე შემხვდა TikTok-ზე, სადაც სრულიად უსინდისოდ მოპარულებს აქვს უამრავი ნახვა, მაგალითად სოკოების შესახებ ფილმს, რომელიც ორიგინალურ არხზე მხოლოდ 3-4000 ნახვა აქვს, TikTok-ზე მაგალითად აქვს 120000 ნახვა და უფრო მეტი. ვიღაცის მე ალბათ კიდე სხვებსაც აქვს გადაზიარებული, მე უბრალოდ TikTok-ის მომხმარებელი არ ვარ, უბრალოდ მიგზავნიან ხოლმე, რომ აი აქ ნახეთ ჩემი ვიდეო, აი აქ ნახეთ ჩემი ვიდეო. Და რაც თავარია, ის ვინც დებს ამ ვიდეოს, ძალიან იფერებს ხოლმე იმას, რომ როდესაც აქებენ, მას რომ ოი რა კარგი თხრობა გწოდნიათ, რა საინტერესოა და ასე შემდეგ. Ამიტომ მე იძულებული ვარ ზოგიერთ ჩემს ვიდეოს დავადო ასეთი ვოთერმარკი, გამჭვირვალე წარწერა და ამით დავამახინჯო, გავაფუჭო ფაქტიურად ჩემი პროდუქცია. Ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ თუ მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად გადააზიარეთ მხოლოდ და მხოლოდ ლინკით, ეს თქვენ შეგიძლიათ, ეს თქვენთვის დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. Ხლა რაც შეეხება თვითონ YouTube-ს, მისი სტატისტიკა ძალიან ამომწურავია და ძალიან დაწვრილებითი. Აქ შეგიძლიათ ნახოთ თუ ამა თუ იმ ვიდეოს მამაკაცები უფრო უყურებენ, თუ ქალები, რა ასაკის ხალხი უფრო ინტერესდება ამა თუ იმ თემით და უკვე YouTube-ი გთავაზობთ აი ამ ანალიტიკის საფუძველზე იმ თემებს, რომლებიც შეიძლება თქვენი მაყურებლებისთვის საინტერესო იყოს. Მე ყოველთვის არ მივდევ ხოლმე ამ პრინციპს, არ ვეთანხმები YouTube-ს. Მე მიმაჩნია, რომ ჩემი არხი არის ესეთ საგანმანათლებლო ტიპის უფრო. ზოგიერთ ჩემს ვიდეოს, მაგალითად, მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ჩემი ძალიან წარმატებული პროექტი იყო ასხის მთის შესახებ ორი ნაწილი, ხევსურეთის შესახებ ორნაწილიანი ფილმი. არ აქვს იმდენი ნახვა, მაგალითად, როგორც შხამიან გველებს და კრაზანებს და მორიელებს და ასე შემდეგ. Არა და ძალიან საინტერესო ფილმებია ესენი. ეს ფაქტიურად არის არქივი, ჩვენი ისტორია, უკვე იმიტომ ზოგი ფილმი 20 წლის წინ არის გადაღებული, ზოგი ერთი ადამიანი, რომელიც ამ ფილმში მონაწილეობს, ალბათ დღეს ცოცხალიც აღარ არის. ტრადიციები შეიძლება ოდნავ შეცვლილია, ამიტომ ამ ფილმებსაც აქვს თავისი ღირებულება და გთხოვთ ისინიც ნახოთ. Ასევე თქვათ მოგზაურობის შესახებ, ასევე თქვათ იგივე ბიტლზების შესახებ, ორი ფილმი, რომელიც მე ძალიან საინტერესოდ მიმაჩნია, იმიტომ რომ მათში მოთხრობილია ამ ყველაზე გენიალური ჯგუფის ისტორია, მისი ჩამოყალიბება და ეს ხდებოდა იმ ქალაქში, სადაც მე ვცხოვრობ ახლა. ძალიან ცოტა ნახვა აქვს. Რა თქმა უნდა, მეგონა რომ ჩემი თაობის ხალხი მაინც ნახავდა ჩემს ქვემოთ ცოტა ნაკლები და ცოტა მეტი ასაკის. მაგრამ ასეა. Ну, самцухарот зогжер мец момицэвс эсэти папса видеоების გაკეთება, რომ ცოტათი მაინც გაუზარდო პოპულარობა ჩემი არხის. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს თემა არის საკმაოდ საინტერესო და საჭირბოროტო. ზაფხული დადგა, ბევრი თქვენგანი თუ მოახერხებს და პლაჟზე ადგილს იპოვის, იმიტომ რომ იმდენი ჩვენი ჩრდილოელი მეზობელია სამწუხაროდ შემოსული უკვე და განსაკუთრებით ბათუმის ტერიტორიაზე, რომ შეიძლება გაგიჭირდეთ კიდეც, მაგრამ მაინც უნდა იცოდეთ, რომ შავი ზღვა მაინც და მაინც უსაფრთხო არ არის. რა თქმა უნდა, ისეთი არ არის, როგორც თქვათ, წითელი ზღვა, ხმელთაშუა ზღვა, ოკეანე.
მოგეხსენებათ ამასინად დუბაიში ტურისტი იმსხვერპლა ზიგენმა ასეთი რამ არ შეგემთხვევოთ, მაგრამ არც ნაკლები საშიშროება გელით. ამიტომ კარგად და დაკვირვებით ნახეთ ეს ვიდეო, გაიცანით ის ცოცხალი ორგანიზმები, რომლებიც შეიძლება თქვენთვის საშიშროებას წარმოადგენდნენ. Გადააზიარეთ ლინკით აუცილებლად ეს ვიდეო, რათა თქვენმა მეგობრებმა და ახლობლებმა ნახონ. Ფილმში მე ჩვენი შავი ზღვის ცხოველების საშიშროების მიხედვით ესეთ რანჟირებით დავაწყე. Კერძოდ თავიდან იქნება, რომ ნაკლებად საშიშები და ბოლოსკენ უფრო მეტად. Ამიტომ გთხოვთ, რომ ფილმი ბოლომდე ნახოთ და დამიწეროთ კომენტარებში თუ რამე კრიტიკული აზრი გაგიჩნდათ, ან იქნებ რაღაც შემომთავაზოთ და მე მომღვალში იმ თემაზე უფრო დაწვრილებით გავაკეთებ ვიდეოს. Ახლა კი ნახოთ ფილმი „შავი ზღვის საშიში ცხოველები“. სექტემბერში, როცა შავი ზღვის წყალი კარგად გათბება, ნაპირთან ახლოს მრავლად გამოჩნდებიან მედუზები. ეს პრიმიტიული ცხოველები ასეული მილიონი წელი არ შეცვლილან. მათი ჟელესებრი და გამჭვირვალე სხეული 98% წყლისგან შედგება. მედუზები მშვიდ ზღვაში ქოლგისებრი სხეულის შეკუმშვისას წარმოქმნილი რეაქტიული ენერგიის წყალობით გადაადგილდებიან. ისინი ტალღებს წინააღმდეგობას ვერ უწევენ და ამიტომ ძლიერი ზვირთცემის შემდეგ ნაპირთან მოცურავეებს გარკვეულ დისკომფორტს უქმნიან. ჩვენ სანაპიროსთან ორი სახეობის მედუზა გვხვდება: აურელია აურატა და რიზოსტომა, იგივე კოჟოტი. აურელიას სხეული ფიალისებრია და პერიმეტრზე წვრილი ძაფისებრი გამონაზარდები აქვს. სხეულის შიდა მხარეზე 4 მსხვილი გამონაზარდი აქვს. სწორედ აქ იმალება მედუზას საიდუმლო იარაღი. გამონაზარდებში განლაგებულია ეგრეთ წოდებული მსუსხავი უჯრედები, რომლებსაც მედუზა ადამიანის კანთან შეხებისას გამოიწვევს. აურელიას დასუსხვრა ჭინჭრით დასუსხვის მაგვარია და ადამიანისთვის საშიშროებას არ წარმოადგენს. კოჟოტი 2-3 ჯერ დიდია ვიდრე აურელია. მისი დიდი ზარისებრი სხეულის პერიმეტრი ლურჯი ფერისაა. სხეულის ქვედა ნაწილიდან დიდი ზომის საცეცები გამოდის. საცეცებში ათასობით მსუსხავი უჯრედია. კოჟოტის მიერ დასუსხულ ადამიანს კანი უღიზიანდება, გრძნობს ძლიერ წვას და უვითარდება სიცითლე. თუ დასუსხულ ადგილს სწრაფად ჩამოვიბანთ, სიმპტომები მალევე გაქრება. თუმცა ალერგიულ ადამიანებს მედუზამ შესაძლოა საკმაო პრობლემები შეუქმნას. ამიტომ ეცადეთ მედუზას არ შეეხოთ. განსაკუთრებით უფრთხილდით თვალებში მედუზიანი ხელის ამოსვლას. დასუსხვა ნაპირზე გამორიყულ მედუზასაც შეუძლია. ჩვენს რეიტინგში მედუზები პირველ ყველაზე დაბალ საფეხურზე დგანან საშიშროების მიხედვით. შავი ზღვის კაცვიანი ზვიგენი, იგივე კატრანი, დაახლოებით მეტრანახევრის ზომის ხრტილოვანი თევზია. კატრანი კლასიკური ზვიგენია ბასრი კბილებით, დიდი ზომის ზურგის ფარფლით, სალაყუჩე ნაპრალებით და წვრილი მკვრივი ქერცლით დაფარული კანით. როგორც მტაცებელი იგი ადამიანისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. უნდა უფრთხილდეთ თევზის კუდის და ზურგის ფარფლთან არსებულ ძლოვან ეკლებს. ეკლების ფუძეში შხამიანი ჯირკვლებია განლაგებული. დაჭერილი თევზი სხეულის კლაკნილი მოძრაობებით ცდილობს თავის დაღწევას და ამ დროს შესაძლებელია მეთევზეს შხამიანი ეკალი დაასოს. კატრანის შხამი სუსტია და კანის დაზიანების შემთხვევაში ვიქცევით ისე, როგორც ჩვეულებრივი ჭრილობის დამუშავებისას. სხვადასხვა კატრანს უგემრიელესი ხორცი აქვს, ხოლო მისი ხორკლიანი კანით ხის ზედაპირებს აპრიალებენ. კატრანი ჩვენს რეიტინგში მეორე ადგილზეა. შავი ზღვის ზვიგენის ახლონათესავია შავი ზღვის სკაროსი, იგივე ზღვის კატა. სკაროსი, ისევე როგორც ზვიგენი, ხრტილოვანი თევზების უძველეს ჯგუფს მიეკუთვნება. იგი ბრტყელი სხეულის გრაციოზული მოძრაობებით გადაადგილდება და ამ დროს მართლაც ძალიან ლამაზი სანახავია. მაგრამ სკაროსი პრინციპში საშიში თევზია. გრძელი კუდის გასწვრივ სკაროს დიდი ზომის ბასრი წანაზარდებით დაფარული შხამიანი დაშნა აქვს.
Este o zi zirita dros, cuișași ceapluli aris holme da asia devnebs tualsim scuerbis. Igi adamiens gaurbis. Tumcak șiria șem tchoebi roca, moțurave pehsat gams mimalurs caros, șeșine butevs kudism chisieri mozraubit sakma od grma, nachuleti an napleti trilobis mihenebașe uzevi. Șhami sakma od sustia, tumca alergiuli adamienebistuis probleme bișek nașe uzevi. Bunebis snobili popularizatori, australieli Steve Irvingi soret scaros sem scorpla. Irvingi ძალიან ხშირად რისკავდა სხვადასხვა საშიშ ცხოველებთან ურთიერთობისას და ამის გამო დამსახურებულ კრიტიკასაც იმსახურებდა. ერთ-ერთი ასეთი შოუ მისთვის სავალალოდ დამთავრდა. დიდი ზომის კაროსმა მას გულში გაუყარა ეკალი. მე მოკვდი. ასეთი იყო სტივის ბოლო სიტყვები. ზღვის კატა საშიშროების მხრივ მესამე ადგილზე გავიდა. Scarosebis da zvigenebis mdidari kolekcia Palma de Mallorcas akvariumshi vnakhe. Udidesi siamoneba da simshvide momanicha am tevzebze titkmis bunebriv pirobebshi dakvirveba. Chiqui, igive shavi zghvis korpena. 15 cm-amde zomis pskerze mobinadre tevzia. Utsnauri gamonazardebit dapharuli sxeuli, tsqamtsenareebian kvas gavs. Skorpena aseti kamuflyaje titkmis ukhilavia mskverplistvis. Chiqs didi zomis eklebisgan shemdgari zurgis farpli aqs. Sashishroebis dros skorpena farpls zemotsebs da amdros motsuravem sheizleba daadgas mas phekhi. Sxeulshi moxvedrili shxami sakmaud zlier tkivils itsvs. Nachvleti adgili tsitldeba. Chota khnis shemdeg dzeceva temperatura. Sustdeba gulis tsema da itrguneba sundkva. Amitom skorpenas mier dagesul adamians autsilevlas chirdeba kvalifitsiuri samedicino dakhmareba. Pirveladi dakhmarebis sakhit sheizleba miutset antihistaminuri preparatebi. Magalitad dexametazon. Scorpena ჩვენს რეიტინგში მეოთხე ადგილზე. Შავი ზღვის ურანოსკოპუსი, ანუ ვარსკვლავთმრიცხველი. Ამ უცნაურმა 30-40 სანტიმეტრი სიგრძის თევზმა ეს სახელი თვალების განლაგების გამო მიიღო. Ურანოსკოპუსი მთელი სხეულით ქვიშაში ეფლობა და გარეთ მხოლოდ თვალები რჩება. Atara zomis tevzebs es mtatsebeli kveda qbaze ganlagebuli tsiteli feris grdzeli khortsovani tsanazardi sashvalebit itqvebs. Skhverbs tsanazardi ciaqela gonia. Igi uakhvoldeba uranoskopus da es ukanasknelits araqovnebs mis gadaqlapas. Chvens gmirs tavtan akhlos didi zomis shavi feris eklebi aqs. Eklebis pudzeshi arsebuli shxamiani jirqlebi zalian zlier toksins gamoimushaveba. Am toxinebis adamienis organismshi moxvedram zlier sisustesan ertad gulis mushaobis da sumtqis protsesis datrgunva sheizleba gamoitsvis. Fiksirebulia am tevzis mier dagetslili adamianebis siktilis randomime fakti. Amitom chveni astronomi adamianistvis sashishroebis mikhedvit mekhute adgilze gaviqvanet. Da bolos. Chempionoba 30 cm sigdzis shavi zghvis drakons mivanichet. Drakoni varsulatuli tskhels tsaakavs. Igi iseve rogorc es ukanasknelebs skeris tevzia da khvishashi eploba. Igi napirtan akhlos binadrobs da mazze phekhis dabijebis shansi sakmaud magalia. Drakons zurgze shavi pheri shxamiani eklebi aqs. Eklidan shesuli shxami strafad iqebs mokmedebas. Კიდურს უმწავესი ტკივილი ბოჭავს.
ტკივილი იმდენად ძლიერი ამ დაგესლილი ადამიანები გონებას კარგავენ. პარალელურად ვითარდება კიდურების დამბლა. Თუ დაზარალებულს დროულად არ ჩაუტარდა კვალიფიციური სამედიცინო დახმარება, დიდი შანსია, რომ შემთხვევა ლეტალურად დამთავრდეს. Მე არაერთხელ დამიჭერია დრაკონიან კესით. Როგორც ბათუმში დაბადებული და თევზაობის მოყვარული, კარგად ვიცნობდი ამ საშიშ თევზს და ამ ცოდნას ხშირად გადაურჩენი ვარ მოწამლისგან. Სხვათაშორის დრაკონის და ვარსკვლავური ცხელის სხეულები შხამიანი ლორწოთია დაფარული. Ბოლოს კი გირჩევთ, ზღვაზე, ან თუნდაც მთაში ან ბარში დასვენებისას ფრთხილად მოექცეთ უცნობ ცხოველებს და მცენარეებს. Ჩვენში გავრცელებული მცენარეების მრავალი სახეობა ხომ საკმაოდ ძლიერ ალკალოიდებს, ანუ შხამებს შეიცავს. Და სწორედ მათ შესახებ მომავალ ვიდეოში გვექნება საუბარი.